იქ არის საქართველოში. აქ აი გიორგი რო არ მყავდეს ფულიც არა მაქვს, ჩვენ ის კიდე ყურის დაგიმალე. რა უნდა დავმალო პიტო ბატონო, როგორ უნდა გაცმე სიტყვა? რა შვედი ჩვენი მეგობრობა არის, რა სხვაში. რა სერიოზულია მაგრამ რა უნდა აქ ბატონო მიხეილ. არის ქალი რა? ეს არის ქალაქი ესე, კაი, ესე. ეს არის ქალაქი მონპელიე, საფრანგეთში, სადაც გაიმართა ქართველი ემიგრანტების საპროტესტო აქცია, სადაც კარვებში ცხოვრობენ ქართველი ემიგრანტები და დღეს მათ სანახავად და მათ მხარდასაჭერად ჩამოვიდა პრეზიდენტი სააკაშვილი. ის ჩამოვიდა, დაესწრო აქციას და ეხლა მათთან ერთად ყველანი მივდივართ კარვების ქალაქში. აი ეს არის ერთობა და ეს არის მხარდაჭერა საკუთარი თანამემამულეების. მაშინ როდესაც საქართველოს ხელისუფლება ჩამოდის და უმტკიცებს ევროპას, რომ ქართველები არ მიიღოთ და პრევენციას ვახდენთო, რომ ქართველებმა თავისაფარი არ მიიღონ, პრეზიდენტი სააკაშვილი ამერიკის შეერთებული შტატებიდან ჩამოვიდა დღეს სპეციალურად საქართველოში, რომ აი ამ აქციას დასწრებოდა. აი ეს არის ხალხის პრეზიდენტი.